Башираца ქვეყანა უმნიშვნელოვანესი უშიშროების საბჭოს ხდომის მოლოდინში იყო ზუგდიდში. Აფხაზეთის უშიშროების სამსახურის სამმართველოში ძლიერი აფეთქების ხმა გაისმა. Გაღუპულია სამმართველოს სპეცდანიშნულების რაზმის ხელმძღვანელის ზვიად ლაგვილავა. Თავიდანვე გაჩნდა ვერსია, რომ ეს დივერსია იყო, თუმცა გამოძიება ამას კატეგორიულად გამორიცხავს. Შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ შენობაში წყლის ავზი აფეთქდა. Გაგახსენებთ, რომ ანალოგიურ შემთხვევას გორის სპორტკომპლექსში 2008 წლის 9 აგვისტოს ორი რეზერვისტის სიცოცხლე შეეწირა. Სახელმწიფო უშიშროების სამსახურის აფხაზეთის სამმართველოში აფეთქების ხმა გვიან ღამით დაახლოებით პირველ საათზე გაისმა. Ძლიერმა აფეთქებამ შენობის ნაწილის ნგრევა გამოიწვია. Რამდენიმე წუთში ცნობილი გახდა, რომ ერთი ადამიანი, რომელიც შენობაში იმყოფებოდა, ნანგრევებში მოჰყვა. Სამმართველოს სპეცდანიშნულების რაზმის ხელმძღვანელი ზვიად ლაგვილავა ადგილზე გარდაიცვალა. Ძლიერი აფეთქების ხმა იყო. Мере ро გამოведით თქვენს რომ ერთი მოყვაო იმაში და გარდაიცვალაო ბიჭი 32 წლის. Და რის გამო რამე? მეტი არაფერი არ ვიცი, ხსები დაკეტილი იყო, ექსპერტები ყველაფერი ამოწმებენ და შედეგს გაარკვევენ ალბათ. აი ძალიან ძლიერი აფეთქება იყო, მეტი არაფერი. Პირველ საგდა ალბათ რამდენიმე წუთი, არ ვიცი რამდენი წუთი ეხლა, საჯა არ შემეხედია მაშინ და გარეწამოვედი, მანქანები წამოვიზა და ეს გავიგე, მეტი არაფერი არ გამიგია. Лагулавас ოჯახის წევრები და ახლობლები მომხდარზე კომენტარს არაკეთებენ და აცხადებენ, რომ გამოძიებას დაელოდებიან. Თუმცა პირად საუბრებში არ მალავენ, რომ წყლის ავზის აფეთქების ვერსიის არ ჯერათ. ეს ვერსია კი წუხელ შემთხვევის ადგილის დათვალიერებიდან დაახლოებით 9 საათში ჟურნალისტებთან შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ვახტანგ გომელაურმა გაახმოვანა. მინისტრის მოადგილემ მომხდარს უბედური შემთხვევა უწოდა და კატეგორიულად გამორიცხა დივერსია. Надолго в этом случае мухта дайгупа, шинага сакта самистрос танамшумели ერთი, мухта авзис цлис авзис гаскодома და ამის შემდეგ მოყვა კედლის გრევა, არამაც გამოიწვია ეს წოდებული სინგარის ჩამოვარდნა და ისვენებდა ჩვენ თანამშრომელი, რომელსაც დაეცაზე და მოყვა სიკვდილიანობა. მე მინდა ხაზე გავუსვარ გავცედა ინფორმაციები, რომ თითქოს თავდასხმა მოხდა, სპეცდანიშნულების ბაზაზე მოხდა აფეთქება, რა თქმა უნდა სისრული არანაირი თავდასხმა არ მოხდა, არანაირი აფეთქება არ მოხდა და სუსის აფხაზეთის სამმართველოს თანამშრომლები ზუგდიდში წუხელმომხდარზე კომენტარს არაკეთებენ. Დარც იმაზე ფლობენ ინფორმაციას, რა ტიპის გამათბობელი იყო დამონტაჟებული მოსასვენებელი ოთახის აბაზანაში, სადაც ზვიად ლაგვილავა იმყოფებოდა. მე სახში ვიყავ, ჩვენ თავისუფლები ვიყავი და არაფერი არ ვიცი მე. ძველი ტიტანი იყო. არა, მე არ ვიცი, საერთოდ არ ვიცი. სახელმწიფო უშიშროების სამსახურის აფხაზეთის სამმართველოსთან მივიდა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი თენგიზ გუნავაც. Самкарео полициის ყოფილმა უფროსმა გამოძიების დასრულებამდე ვერსიებზე საუბარი არის სურვა. წინასწარი თურისგან არის ეგ, ასე რომ გამოძიება დაადგენს ამ ყველაფერს. ყველაზე მდგენეული ის არის, რომ ჩვენ ერთთან მებრძოლი არის დაღუპული. შემთხვევის ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. სუსის თანამშრომლის ცხედარს ექსპერტიზა ქუთაისში, სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში ჩაუტარდა. ზვიად ლაგვილავას ცხედარი ქუთაისიდან ზუგდიდში, საკუთარ სახლში, კი დილით გადმოასვენეს. 30 წლის ზვიად ლაგვილავა ბოლო 7 წლის განმავლობაში ძალოვან უწყებაში სხვადასხვა თანამდებობებზე მუშაობდა. ლაგვილავა 2008 წლის ოქტომბერში აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ საზღვრისპირა სოფელ მუჟავაში სროლების შედეგად მძიმედ დაიჭრა. მონაწილეობდა ასევე აგვისტოს ომში, რისთვისაც მიღებული აქვს გორგასლის მეორე ხარისხის ორდენი. პოლიციას ორი მცირეწლოვანი შვილი დარჩა. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ძალოვანი უწყების წარმომადგენლების სიკვდილის მიზეზად წყლის ავზის გასკვდომა სახელდება. 2008 წლის 19 აგვისტოს გორის სპორტკომპლექსში, სადაც რეზერვისტები იყვნენ მობილიზებული, წყლის გამათბობელი ავზი აფეთქდა. რეზერვისტებიდან ერთი ადგილზე დაიღუპა, ერთი კი საავადმყოფოში გადაყვანის შემდეგ.